Nazaldebis raionis majoritari deputatobis kandidatebi ki shezghduli shesadzreblobis mkhone amomrchevels shekhvnes. Shekhodraze deputatobis kandidatebma amomrchevlebs shezghduli shesadzreblobis mkhone pirebtan urtiertobis sakutari gegma da khedvebits gaatsnes. Aseve isaubres problemebze da mati gadajris gzebze. Kandidatebma shekhodraze shekrembilebis shekitkhvebsats upasukhis. Sahamtipom ertiani complexuri midgumla unde daitsqos shezghduli shesadzreblobis mkhone pirebtan mimartebashi, imitorom tslebia araperi ar ganxortselebula am adamianebtan dakavshirebit. Shezghduli pasuqo, shezghduli unarebis mkhone adamianebistvis moqobili infrastruktura achvenebs kholme kveqnis ganvitarebis dones, bolo tslebshi garkveuli nabijebi gadaidga am mimartulebit, magram kidev beuria gasaketebeli im standardebs romeltats unda khvdebodes moqproba ar ari ratifitsirebuli jer kidev sakartvelos parlamentis mier, amto me vfikrob rom tavari amotsana unda iqos უკვე წელს პარლამენტმა განიხილოს ამ კონვენციის რატიფიცირების საკითხი, ხოლო რატიფიკაციის შემდგომ ძალიან მნიშვნელოვანი არის და გარკვეული სამოქმედო გეგმა უნდა იქნეს შედგენილი იმისათვის, რომ მოხდეს ამ ადამიანების იმპლემენტირება, ინტეგრაცია საზოგადოებაში. ჩვენ ვისაუბრეთ შეზღუდული უნარის მქონე ადამიანების პრობლემებზე და ჩვენი ხედვები გავაცანეთ მაჟორიტარობის კანდიდატებმა ამ პრობლემების გადაწყვეტის გზებზე. ჩვენი საზოგადოება და მე ვთავაზობ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს შესაბამის პროგრამას იმის შესახებ, თუ როგორ უნდა მოხდეს დაფინანსება ამ თუ იმ პროგრამის. საკმაოდ ობიექტურად იყო ყველა საკითხი დასმული, რაც მათ აინტერესებთ და მე ასეთი შტაბეჭდილება დამჩერო, თუ ეს იაქტიურებენ ეს ხალხი, მე მგონი რომ ყველაფერს ჩვენ მივახცევთ. ის პრობლემები, რომლებსაც ჩვენ გავადგენთ, რომლის გადაჭრაც აუცილებელია, ეს ჩვენ ჩვენი ქვეყნისთვის და სამოქალაქო საზოგადოებისთვის არის პრიორიტეტული და მნიშვნელოვანი. დღევანდელი შეხვედრა უბრალოდ ამას ეხებოდა და ემსახურებოდა, იმიტომ რომ თემის მიერ პოლიტიკურ ძალას კონტექსტ ზუსტი წარმოდგენა, თუ რა საჭიროებები გააჩნია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს.